ვისაუბრებთ ქართული ტრადიციული საგალობლების ანთოლოგიაზე, რომლის მრავალტომეულის გამოცემაა დაგეგმილი, თუმცა რამდენიმე ტომი უკვე გამოცემულია. ბატონი სვიმონ ჯანგურაშვილია ჩვენი სტუმარი, ანთოლოგიის შემდგენელი. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით. დიდი მადლობა, დილამშვიდობის, მოგესალმებით. პირველ რიგში რომ გითხრათ, აი რა პრინციპების გათვალისწინებით შეიქმნა ანთოლოგია? ზედმეტია საუბარი თუ რასაგან ზურია ქართული გალობა და ქართული მრავალხმიანობა. ეს არის ჩვენი იდენტობის სიმბოლო, ყველაზე მნიშვნელოვანი შენატანი, რაც ქართველმა ერმა შეიტანა მსოფლიოს კულტურულ საგანძურში. მე-19 საუკუნის ბოლოს ჩაიწერეს საგალობლები საქართველოს სხვადასხვა კუთხეებში. ფილიმონ ქორიძემ, ძმებმა კარბელაშვილებმა, რაჟდენ ხუნდაძემ, ექვთიმე კერესელიძემ, სხვებმა და ესე იგი რამდენიმე ტომი გამოსცეს მაშინ, მცირე რაოდენობა და ძირითადად ხელნაწერების სახით ინახება საქართველოს ხელნაწერთა ეროვნულ ცენტრში, სახელმწიფო არქივში, ფოლკლორის ცენტრში. გამოდის, რომ მათ საქმეს აგრძელებთ. Ну, ასე ვერ ვიტყვი, იმიტომ ჩვენ უბრალოდ ვიცდილობთ ვიკვლიოთ და გამოვცეთ მათი დანატოვარი. და ეს უზარმაზარი მასაა საგალობლების, ეს არის 10000-ზე მეტი საგალობელი. ფოლკლორის ცენტრი ფონდ ქართულ გალობასთან ერთად ახორციელებს ამ პროექტს და კიდევ მეორე პროექტს, დიგიტალიზაციის პროექტს, ამ ხელნაწერების გაციფრება და დადება ინტერნეტში. და ყოველას ის იქნება ხელმისაწვდომი, როგორც დაინტერესებული პირებისთვის საქართველოში, ასევე უცხოეთში. უზარმაზარი რაოდენობაა დაინტერესებული. არა მხოლოდ ქართულ ენაზეა გამოცემული და ჯერჯერობით 8 ტომია. თუმცა ვიცით, რომ სადღაც 40 ტომამდე აქვს. ეს ჩვენ ძალიან უხეშად არ ვიცით, სადამ ამ 8 ტომში არის 2000 საგალობელი, 2000 ზემეთი საგალობელი და უმრავლესობა პირველად გამოდის და მთლიანობაში ვიცით რომ 10000 ზემეთია და აი როგორ იქნება არ ვიცით. პროექტს ახორციელებს ფოლკლორის სახელმწიფო ცენტრი და ფონდი ქართული გალობა და ფინანსებლები არიან კულტურის სამინისტრო, თბილისის მერია და განსაკუთრებით უნდა აღნიშნო ფონდ ქართული გალობის დამაარსებელი მეცნიერ ივანო ჩხარტიშვილი და ესე იგი მადლიერი ვართ მათი ყველასი. მუშაობთ ლევან ვეშაპიძე მე და რამდენიმე ადამიანი კონსერვატორიიდან არიან ჩართულები, ფოლკლორის ცენტრიდან გალობლები და ქალბატონი რუსუდან წურწუმია, თათია ჩხეიძე, ჯონი გრემი მკვლევარი ამერიკიდან, ნინო რაზმაძე, ახლა მეშინი არ გამოჩეს და ესე იგი ფიქრობთ რომ ეს მნიშვნელოვანი რაღაც იქნება ყველასთვის, ვისაც უყვარს მუსიკა. იმიტომ კვლევარებისთვის იქნება ძალიან საინტერესო და არა მხოლოდ ქართველებისთვის, ხო, როგორც ვიცით, არა მხოლოდ ქართულ ენაზე გამოიცანი. დიახ, თვითონ აპარატი, ანუ შესავლები და კომენტარები არის ორ ენაზე, ქართულად და ინგლისურად. სანოტო ტექსტშიც არის ქართული ტექსტი და სპეციალური ტრანსკრიფციით დაწერილი ტექსტი უცხოელებისათვის. კონსერვატორიაში ტარდება მრავალხმიანობის სიმპოზიუმი და მრავალი კონფერენცია ტარდება ხოლმე, რომელიც ეძღვნება ქართულ მრავალხმიანობას და ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული ევროპაში, ამერიკაში, ავსტრალიაშიც კი ქართული მრავალხმიანობით და სულ არის მოთხოვნა ნოტებზე. ამას არა მხოლოდ დაუშვათ ლიტურგიკული მნიშვნელობა აქვს და წირვაზე შესრულდეს, არამედ აი როგორც თქვენ თქვით კვლევარებისთვის და საკონტრო ესე იგი მუსიკალური კოლექტივებისათვის, კონცერტებისათვის, ჩანაწერებისათვის, იმიტომ რომ იმის გარდა რომ ეს არის ანუ ჩვენი წინაპრების ლოცვა და რაღაც თაებრივისადმი სიყვარულის და თაყვანისცემის გამოხატულება, უბრალოდ ეს არის თითოეული საგალობელი არის შედევრი, გენიალური მუსიკა, გენიალური ნაწარმოები და რომელიც ჩვენი გენეტიკის მატარებელიც არის შეიძლება. კი, ამაზე აი ძალიან ბევრი მკვლევარი წეს მამარდაშვილსაც აქვს, რომ მრავალხმიანობა ჩვენი იდენტობის გამომხატველი და მეორე მხრივ ჩვენი იდენტობა განაპირობა მრავალხმიანობამ. ის რომ სამყარო არის მრავალფეროვანი, დიალექტიკური, განსხვავებული საწყისები და კატეგორიებია მასში და ჩვენ უნდა შევძლოთ ამ ყველაფრის ჰარმონიად მიღება და სხვის ხმას ჩვენი ხმა შევუწყოთ და მიუხედავად დისონანსებისა შევქმნათ ჩვენიერება და ჰარმონია. ეს ისეთი ფილოსოფიური რაღაცაა და ჩვენ ესეთი წინაპრები გვყავდა და ესეთები ვართ და ესეთები უნდა ვიყოთ. ბატონო შუმა, საინტერესოა ამ ანთოლოგიაში შესული საგალობლების დაახლოებით რა ნაწილი იყო აქამდე უცნობი, მეტნაკლებად უცნობი, რომელიც არ აღევლინებოდა წირვების დროს? აი როგორც გითხარით, ახლა აქ არის 8 ტომი. გამოცემული მასალა არის პირველიდან მეხუთე ტომამდე ძალიან მცირე ნაწილი, რომ სადღაც ახლა ესე არ დაგვითვლია, მაგრამ ალბათ მაქსიმუმ აი 300 საგალობელი, ესე 400 და დანარჩენი აი 2000-მდე, 2000-ზე მეტი საგალობელია, დანარჩენი პირველად გამოდის. და ეს რა ვიცი,
უნდა აღნიშნო ლევან ვეშაპიძის შესახებ, ან ჩისხატის გუნდის შესახებ, რომლებსაც ძალიან დიდი ღვაწლი აქვთ ქართული გალობის, ტრადიციული გალობის ეკლესიაში დაბრუნებისათვის. ლევანი მართლა აგრძელებდა ექვთიმე კერესელიძის და ძმები კარბელაშვილის და ქორიძის საქმის წლების მანძილზე იჯდა და ბეჭდავდა და იმასშვებოდა თავს უყრიდა ამ საგალობლებს და სხვა გამოცემები ამ ანთოლოგიამდე არის მალხაზრიქოვანძის რედაქციით, დავით ჩუღლიაშვილის რედაქციით, ლევან სამაშიც აქვს ესე იგი წვლილი შეტანილი. უნდა თქვა, რომ ქართული გალობის ეს ბედის მობრუნებაში რა თქმა უნდა დიდი როლი შეასრულა ჩვენმა პატრიარქმა ილიამ მეორემ, იმიტომ რომ კომუნისტების დროს ძალიან ცოტა ხალხი დადიოდა ეკლესიაში და პროფესიულ გუნდებზე საუბარი არც იყო. ისო მოვიდა, ჩამოაყალიბა სიონის ძალიან კარგი გუნდი ორი მგალობელთა და მან დაიწყო შემობრუნება. თანამშრომლობდა საპატრიარქოსთან იოსებ კეჭაყმაძე, ჩვენი გენიალური კომპოზიტორი და ესე დაიწყო მოძრაობა ნელ-ნელა ქართული გალობისთვის, მაგრამ აი ანჩისხატის გუნდის მოსვლის შემდგომ ეკლესიაში ანჩისხატის გუნდის დაარსების შემდგომ, ეს იყო 80-იანი წლების ბოლო, 90-იანების დასაწყისი, ძალიან ესე იგი შეიცვალა ყველაფერი და ნელ-ნელა ჩვენ დავიწყეთ გაცნობიერება, თუ რა არის მრავალხმიანობა, რა არის გალობა, მათ შორის ჩვენთვის ამაში რა თქმა უნდა დიდია ანწურ ერქომაიშვილის და ანსამბლ რუსთავის მართვეს და აი ამ მთელი ამ მოძრაობა, აი ფოლკლორული მოძრაობა ზოგადად, როგორც ჩვენი ეროვნული იდენტობის აი მუსიკალური ნაწილის ძიება და ამის მსახურება და გაცოცხლება და ესეც ამ პროცესის ნაწილად მიგვაჩნია. ძალიან დიდი საქმეა და საინტერესოა, რა იქნება აი ამ მნიშვნელოვანი საქმის გაგრძელება, თუ არ ხوარი გეგმება რაიმე ღონისძიება, სადაც განსაკუთრებით უცნობი, აქამდე უცნობი საგალობლები შესრულდება ფართო მასებისთვის. პრეზენტაცია დაგეგმილია 29-ში საპატრიარქოში. იცით, მე თვითონ ეს მიდგომა რო აი რაღაცა აღვადგინეთ, აღმოვაჩინეთ, რაღაც ცოტა ისე მიმაჩნია რა ვქვია, იმიტომ რომ უმრავლესობა ამ საგალობლებიდან არის შეუსრულებელი, ძალიან ცოტა ნაწილი სრულდება ეკლესიაში. აი ამას გულისხმობ, იმიტომ რომ ჩემთვის აი ნოტები ნახე და მე მუსიკალური განათლება არ მაქვს, ვერ ვცნობ ნოტებს და საინტერესოა როგორ ჟღერს ეს პარაკა. იცით როგორ არის, უმრავლესი რაღაცა ახლა წირვაზე რასაც ვასრულებ, ძირითადად ის ნუსმენელმა ასე თუ ისე იცი სხვადასხვა გუნდები, მაგრამ ბევრი საგალობელი ესეთი უცნობი იქნება და ეს ძალიან ხანგრძლივი პროცესია სინამდვილეში ერთ ღონისძიებაზე და თუნდაც ერთ წელიწადში, იმიტომ რომ აი 10000-ზე მეტი ნიმუშია. ზოგი ნიმუში იმეორებს ერთმანეთს, ზოგი გავს რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ეს არის იგეგმება რა ამის გაგრძელება. ჩვენ ვაპირებთ რომ აი ამ საცავებში დაცული ყველა საგალობელი გამოუცეთ, შემდეგ უკვე აუდიო ჩანაწერებში დაცული, ანუ მე-20 საუკუნეში რაც ჩაიწერეს უკვე ძველი მომღერლებისაგან უკვე აუდიო ვერსიები ისიც ნოტებზე გადავიტანოთ, ეს აიტვირთება ინტერნეტში, ყველასთვის იქნება ხელმისაწვდომი, ესე იგი ტირაჟი მცირეა, მაგრამ თვითონ ეს ელექტრონულად ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება და ჩვენ დროში ეს უფრო მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ყველა მსურველს შეეძლება და მომავალში კიდე გვინდა რომ აი ესე იგი სხვადასხვა ლიტურგიკული ჟანრების მიხედვით დავუშვათ, წირვის ყველა საგალობელი ერთად იყოს ინტერნეტში უკვე თავმოყრილი და აი ესე დავაჯგუფოთ. ბატონ ჟემან, მე ვიცი რომ დღესაც შეგვისრულებენ საგალობელს, ვარ ვწდები. დიახ, აი რომ წარმოადგინოთ სამების ტაძრის გუნდის მცირე ნაწილია მოსული და შევასრულებთ მოიხმოთ სტუდიაში და რომელ საგალობელს შეასრულებთ? ჩვენ შევასრულებთ ამჯერად ქართკახურ საგალობელს, სვეტიცხოვლის სკოლის ძმებ კარბელაშვილების მიერ ჩაწერილს ღვთისმშობელო ქალწულო. დიდი მადლობა.
უგრმესი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. არჩევლებული. ამ ხმებისთვის ძალიან დიდი მადლობა იმ საქმისთვის, რომელსაც აკეთებთ. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ გამოიცა ქართული ტრადიციული საგალობლების ანთოლოგია, რომლის პრეზენტაციაც დაგეგმილია 29 მარტს. ბატონ